საღამო მშვიდობის მეგობრებო, 19:45. დიახ, ეს ის დროა, როდესაც ჩვენ კვლავ მოვდივართ ყოველ საღამოს საქართველოს ეროვნული დატარის YouTube არხზე, იწყება მორიგი გათამაშება. დღეს მეგობრებო, ქორეოგრაფიის დღე არის, ვულოცავ ყველა ქორეოგრაფს დღევანდელ დღეს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც ცეკვაზე თუნდაც ერთი გაკვეთილი უვლია და შემდეგ ქორწილში გამოშლია ხელი იმ ერთი გაკვეთილი და რაც გამოიტანა. მოკლედ, ქორეოგრაფიის საერთაშორისო და ჩვენი დღე არის, ჩვენი რა თქვენი ქორეოგრაფებო, გილოცავთ კიდევ ერთხელ და სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით დავიწყოთ რა, აბა რა დავიწყოთ. ლოტო 535 ოქროს ბურთის 2757 ტირაჟი. 253,000 ლარზე ავიდა ჯეკპოტი და 42,000 ლარზე მეტი არის მეორე კატეგორია, აბა, წავიდა 3 2 1. ვნახოთ მეგობრებო, დღევანდელი გათამაშება რას მოიტანს თქვენთვის, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან გვინდა ყოველთვის, მაგრამ ბოლო პერიოდში ძალიან გაგვიზარმაცდა, რაღაც მომენტებში გააქტიურდა ოქროს ბურთი, მერე ისევ გაზარმაცდა, ამიტომ აღარ მივაქცევ ყურადღებას და ვნახოთ აბა რა კომბინაცია იქნება დღეს. პირველი ბურთი არის 16. გავხსენით 16-ით დღევანდელი ტირაჟი და პირველი ბურთი უკვე არის სწრაფად მოიგო ორთაბრძოლა, იქვე კარის მეზობელმაც მიუკაკუნა. საწახვედიო კაცო, შენ სალაპარაკო მქონდაო და რა ვიცი საქმე მქონდაო, სარეცხი იყო დასაფენიო და აი 16 და 15 გვაქვს მეგობრებო, ორი მესამე ბურთს ველოდებით. მესამე ბურთმაც თქვა მე კაცო ზემოთ ორი სართულით ზემოთ ცხოვრობო და ჩამოგორდებიო და ჩამოგვიგორდა 19 მეგობრებო, სამი ბურთი უკვე ცნობილი. ვაუ, აი მოვიდა ოქროს ბურთი, არ ვიცი რომელ სადარბაზოში ცხოვრობს, მაგრამ ცალკე ვილაზეა მე მგონი ეს. ოქროს ბურთი გვაქვს მეგობრებო დღევანდელ გათამაშებაში. აი ახლა კი ზუსტად ველოდებით ბოლო ორ ბურთს და შემდეგ რა თქმა უნდა შედეგებს. შემდეგი ბურთი არის 6-იანი. აბა როგორი კომბინაციაა, რაღაცნაირი კომბინაციაა და ბოლოს 10-იანი. 10-იანი არის ბოლო ბურთი მეგობრებო. 2757 ტირაჟი, საბოლოო კომბინაცია ცნობილია, გადავიმეოროთ და დაველოდოთ შედეგებს. წავიდა 16, 15, 19, 6, 10 და რა თქმა უნდა ოქროს ბურთი მეგობრებო, ოქროს ბურთი ეს იმის ნიშანია თუ ჩამოგორდა და სადღაც ვიღაცასთან თქვენთან ბილეთში ხუთივე აი ეს რიცხვები დაემთხვა, ჯეკპოტი 253,000 ლარზე მეტი გათამაშდება. აბა ვნახოთ, მანამდე კი რა თქმა უნდა ლოტო წერტილი ჯი მეგობრებო, ონლაინ შეგიძლიათ ბილეთები შეძენა ჩვენი და 642-ის და ასევე უდიდესი გართობის სამყარო გელოდებათ ლოტო წერტილი ჯი, არ დაგავიწყდეთ ჩვენი YouTube არხის გამოწერაც. რა როგორი შედეგები გვაქვს? 704 გამარჯვებული მთლიანად, მეხუთე მეოთხე კატეგორია და 5 თქვენთაგანი იყო ერთი ნაბიჯით, 5 თქვენთაგანი იყო ერთი ნაბიჯით ჯეკპოტთან, მაგრამ სამწუხაროდ რომელიღაცა ბურთებმა რაღაცა ვერ გაამართლეს. ასეთი ამბავი იყო დღეს მესამე კატეგორიაში 5 თქვენთაგანმა იმარჯვა, არა უშოს ჯეკპოტი კიდევ გაიზრდება და რა თქმა უნდა გეტყვით იგებს ის ვინც თამაშობს, მოგება შეუძლია ყველას, მოგება შეგიძლიათ ყველგან, აბა ხვალამდე.